ანუ მეგობრებო, დღეს ეხლა უნდა გავსინჯოთ ცივი ყავა. ანუ ბავშვმა როგორ უნდა დალიოს ცივი ყავა, ანუ ჩემმა ძმამ უკვე ცივი ყავა გასინჯული აქვს თან ყავა აქვს თვითონ გასინჯული და ეხლა მე უნდა ვცადო. გავსინჯა! მოდი გასინჯე. თუ არ გინდა ცოტა გადმომისხი. ვაიმე რა კაია. ანუ მეგობრებო, გირჩევთ გასინჯეთ, იმიტომ რომ ძალიან პოპულარულია, ძალიან გემრიელია თამთ. უფ, რა გემრიელია. ტრენდის ყავაა ეს. ესეც, მაგრამ მამას უფრო მეტი ყავა გინდა. არა, ჩემი უფრო მუქია და ჩემი უფრო გადმომისხი ცოტა რა. ცოტა მეც რა. ნახეთ უკვე. აა ისა ნაყინი გადმომიდე. თქვენ პატარები ხართ. ნაყინი გადმომიდე ბიჭო. არ მინდა. რო უნდა მოურიო, რადგან გემრიელია და გემო რო ქონდეს ძალიან. ხო, მაგრამ ნაყინის გემო არ ექნება. აუ შენ გადაიღე ვიდეო რა, მე ყინულს თუ ჩავიყრი. გინდა ნაყინს ამოგიღებ. არა. ძალიან მაგარია. Goodbye მეგობრებო. Bye bye. ცივი ყავის სერია part 2, ვის გინდათ?.